რა არის მოხალისეობა? მოხალისეობა ეს არის საკუთარი ნებით ანაზღაურების გარეშე საზოგადოებისათვის სასარგებლო საქმის კეთება და ჩემი აზრით ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებრივად იყოს აქტიური და იყოს მოხალისე. რატომ უნდა იმოხალისეოს ადამიანმა? ადამიანმა იმიტომ უნდა იმოხალისეოს, რომ პირველ რიგში საინტერესოდ და სასარგებლოდ გაატაროს დრო, შეიძინოს ბევრი მეგობარი. რა იცით ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის შესახებ? ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი არის ადგილი, რომელიც ყველა ადამიანისთვის და ყველა მოსწავლისთვის არის ღია. ასევე ეს არის ადგილი, სადაც თქვენ შეგიძლიათ ჩაერთოთ სხვადასხვა პროექტებში, როგორიცაა მოხალისეთა კლუბი, ინიციატივების კლუბი, მომავლის ბანაკი. ეს არის ადგილი, სადაც თქვენ მოხვედრის შემდეგაც შეძლებთ შეიძინოთ ახალი მეგობრები და მიიღოთ ცხოვრებისეული გამოცდილება. რა იცით ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის შესახებ? ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი არის ადგილი, რომლის კარებიც ყველა მოსწავლესათვის ღიაა. ეს არის ადგილი, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გახდეს როგორც მოხალისე. არის აქ ვინმე მოხალისე? While we were trying different things and we were smoking.